მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ ნელა ზვიადის მეოთხე ნაწილს, თუ არ ვცდები, ნელა ზვიადი ექსორციზმი ქვია ამ თამაშს, იმედია არ ვიბოდიალებ. საქმე იმაშია, რომ მსგავს სირთულეების თამაშებს ვერ გავდივარ, მიჭირს თამაში, ვერ ვთამაშობ, ჰარდკორ თამაშებს საერთოდ ვერ ვთამაშობ, ანუ ნუბი ვარ რა. ამიტომ შევეცდები დღეს პირველი ორი ლეველი მაინც გავიარო. იმასაც გეტყვით, რომ რაც უფრო მეტი ლაიკი იქნება, რაც უფრო მეტი კომენტარი იქნება, მით უფრო დიდი შანსია, რომ გამოვიდეს ნელა ზვიადის შემდეგი ნაწილი. თუ არ იქნება არც ლაიკები, არც კომენტარები და არც ნახვები, მაშინ არ გამოვა შემდეგი ნაწილი, ეს პირველი და ბოლო. სო. თამაში არის 6 ლეველი, რა თქმა უნდა, პირველი ლეველიდან ვიწყებთ, დავიწყოთ. ხო, ანუ როგორც მივხვდი, ეს არის ჩეკპოინტი, ჩეკპოინტსაც ჩვენ თავისუფლად ავიღებთ, რა პრობლემა. ბლე. კარში, ნუ პირველ ლეველში ახლა შეგვიძლია პროსა წინ წავიდეთ, ანუ არ უნდა იყოს რაღაცა ძალიან მართლა სირთულეები, არ შეხო კოინებს. ეს უმა ინტერესებდა ნელა ზვიადში, რატომ არ უნდა შევხოთ კოინებს, რა, ანუ კოინებს როცა ვეხებით, კვდებით რა. სხვადასხვა თამაშებში მაგალითად კოინები პირიქით მნიშვნელოვანია რა, ანუ კოინები ფული, მანი. კაი, კაცო. ასე უნდა გადახვდეთ იზიზე, ნუ მე მგონი ძალიან მარტივია რა. მე როგორც ადამიანი პროფესიონალი, ჩემს რთული არ უნდა იყოს. თავი არიდე ბას ობიექტებს. ნუ ეგ გასაგებია, როგორც რეალში ბას ობიექტებს ჩვენა ვერიდებით და აქაც იგივეა. პროსტა რეალში ჩვენ ფული გვიყვარს და აქ ფული რატომაც ამ პერსონაჟს არ უყვარს. აი ეგ რანაირად უნდა მოკვდე, ბიჭო, დებილი თუ არ ხარ, რა თქმა უნდა. კაი, არაუშავს. აი ესე, ჰოპ, კოინს უნდა შევიხოთ, ეგ არის. არც ბასრი ობიექტები. ეგ არის. სო, გადავედით. აი ამ ისიქით უკვე არ ვიცი რა ხდება. მოკლედ, აქ არის ბასრი ობიექტები. ბასრ ობიექტებს არ უნდა შევეხოთ. ეს ბლოკები რა შვება, ანუ პროსტა კედელია? მიდის, კაროჩი ეს. არა. ერთი გადავარდა, არაუშავს. 300-ს მე მგონი შევძლებთ ყველაფერს. ჰოპ. ვაჰ! ჰი! აუ ის სადა შეხედეთ პროსტა. ვაჰ. რასაკეთებ? ეგ არის ჩიკპოინტი. ჰუ. გავიერთ, არა ბიჭო, არა, მარტივი იყო, კაცო, რას ლაპარაკო. ეს უნდა წავიღოთ, დავაი წავიღოთ. გადავატაროთ. წადი რა. სო. აქეთა უნდა გადავხტეთ. ჰოპ. აი ესე. და კიდე ჩიკპოინტი. ეგ არის ბრატ. კიდე ერთი ჩიკპოინტი. იზიზე, ბიჭო. წავედი. აქაც მე მგონი, ოპა. ის როგორ უნდა გავიაროთ? კოინები გუშლის იქით ამ ხარეს გადასვას. მგონი ქვემოდან, ჰოპ, აი ესე. არა, პროფესიონალი. აქაც მინა ადვილად გავიარეთ და ეს ვინა? აგრო, აქ როგორ მოხვდი? შენი საქმე არა, დემონო. აქ უნდა დავხტეთ. ვახ. დემონის ბრალია ყველაფერი, მაგ დამთარსატო. ვახ, ეს ტრიალებს. ნუ არა, ესეც იზე გავიარეთ, ბიჭო, და თუ შეიძლება სასტრაფო ჩეკპოინტი მინდა. ოპა, ესეც მოდის. დავაი, დავდგეთ ამაზე. ვახ, რა გატრიალებს. ვახ! ვაიმე ჩემი. გიჟია ეს, ბრატ. ვარ, არა, კოინების ავიღე ორი სალი. ნახე რა ატრიალებს ჩემ. ვაიმე, ვახ ჩემი. ვაიმე. გადახვდი. და ახლა როგორ უნდა გავიარო? ანუ იქით ამ ხარეს უნდა გადავიდე და კოინები რომ მიშლის ხელს მაქსიმალურად დახლოს უნდა მივიდე. ვაიმე, რა IQ play მინა. ეგ არის. აუ, ახლა ბიჭო, სასწრაფოდ ჩეკპოინტი მინდატო. ეს ვარდება. მარტივია. ეგ არის, ჩეკპოინტი. ხوارესა ჩეკპოინტი თუ არა? ვაი, მიღეს ამ მომწეს, ბიჭო, აგული. სვიჩი, ჩეკპოინტი, ეგ არის. აა, ბიჭო. აქ მაინც ხრებოდა. არა, ბიჭო, პრინციპში რთული არ არის. ნუ რახან პირველი ლეველია რა. ძალიან მარტივია, ჩეკპოინტი წავიღეთ. მივიდივარ წინ, კოინებს არ ვიღებთ მეთქი და გადავყლაფე ჩემი. რა ქენი გუდმა ეს. ყუთი გვაქ. ყუთი სად უნდა დავაყენოთ, ბიჭო? აქედან უეჭველი ვერ გადავხდები, ანუ ეგ 100%-იანია და ვაფშე იცით რა გავაკეთოთ. ხო, ეგ არის. გენიოს, იმენა number 1. ეს რაღაა, ბიჭო. ვაიმე, ლამის კოინს დავიჯახე. შენ არ ეკუთვნი ამ სამყაროს. შენ საქმე არა მეთქი, ბიჭო. ვახ, ჩემი. No! ფუჰ, ბიჭო, ის რთულია ნამეტარიტო ჩემთვის, იმენა. So, დამთავრდა. ეს რა დაადრიფტავა, ბიჭო. დედა რა იყო ესა?
კარჩე, აქ აი უბრალოდ არ ვიცი როგორ. მაგრამ იდი, ой, მიკი გავიარე. ჭკუიდან. ჰუ, ეგარი. ოჰ, შენგენაცვალე, ბიძია ბაბუა. და ის შემდეგი. მიგვაქვს ეს ბლოკი, სად მიგვაქვს ბლოკი რა? 5. 5 რა. Minecraft. Fuck. ყველა წინაღობა უნდა გადავლახო. ვაი მე ბიჭო. ვაი მე, ვაი მე. ვა, დავდეკი. ვაი მე, ახლა ფრთხილად. გაუიარე. დაი, ახლა არ შეცდები ბიჭო, თორე ო, ჩემი ლიფს აკეთებს ეს. ოპა, სკეიტბორდი. არა გავდივარ, არა, ახლა უეჭველი გავდივარ. ჩიკპოინტამდე მივდივართ რა, იმიტომ რომ ამის თავიდან გავლან ნახდა და არ მინდა ჩიკპოინტი ეგა. აუ ეს რაღა ბიჭო, არ გამოშტერდეტო. ა როდადი ხარ იცლება. აი ეს ბიჭო, კედელს უნდა შევეჯახოთო. აი ეს მასადა ერთამს, ხოპ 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 ხოპ. აი აქედან. ვეხები? არ ვეხები. ეგ არის. აი კიუ არ რა. აი აქედან ვიწყებთ და ასე გავდივართ. ბიჩო, რა ვიცი, და მე მგონი სუჩი IQ play ვარ ამერა. რა მაგარია. კოინებს არ უნდა შევეხოთ. მაგრამ მაინც შევეხე. ყველა კოინს შევეხე ბიჭო, მე кайფები. აქ როგორ უნდა გავიარო მივიღო? შემთხვევით ნელა ზვიადი გამეთი. ფუ რა ქლია ვივარ. ჩვენ ცეცი მაინტერესებს, ვინ ეს გავლილი გაქვთ ნელა ზვიადი, აი ეს ნაწილი. აი დამიწერეთ კომენტარებში, რანაირად გადიხართ ბიჭო ესეთი სირთულეების თამაშებს. აი აზრზე არ ვარტო. რთულია. აუ. აუ, აი. 2000 years later. არა, სხვა ხოძი ვარ. ხოძი ვარ, ხოძი ვარ, დავაი, წავიდა. მოდი აქ. ეგარი? ეგარი? საკავზერი ჩემი გამერა. ეგარი? ეგარი? ვაი მე, გავიარე. არუშ, არუშ, ეს სპეციალურად გავაკეთე რა, ვითომ ნერვები მეშლება და რაღაცა რა, ანუ სპეციალურად განა. აი, კაცო, უნდა დავწყნარდე, უნდა დავწყნარდე, უნდა დავწყნარდე, უნდა დავწყნარდე. რანაირად ეხები ბიჭო, შეთავგასიებულო. აი ესე. ვაი მე, ორი კოინი ავიღე. რა? რანაირად შეიძლება ბიჭო, შეთავგასიებულო, მაგრამ ხელა თავიგავ ბიჭო, რანაირად იღებ იმ კოინებს? აი ჩემი კაი, ამას ვინ გადიხართ ბიჭო, დამანახეთ ჩემი კაი მერა, მანახეთ ის ადამიანი ვინც ამას გადის ბიჭო, ადვილად მარტივად ბიჭო, მარტივად ძალიან. შემა გამიჭედა. აი თამაშმა გამიჭედა ბიჭო და მაგითო წავაგე, ცეცი ვარ. არ ვიცი, მარა თამაში ხან ხა მიჭედავს. რანაირად აი ეკოინი შე პიტალოში. ტიპი მინა მორგენშტერნია ბიჭო, სახეზე რა დატოები აქვს მინა. მაგითო ვერ გავდივარ ალბათ და თუ რა პონტია. ვაი იმიჩი. საიტამ ვაი მე სადამდე გავიარე ბიჭო. აი ხლა არ მოკვდე თორე გამოშტერდები. ეს რა არის? რები ეს? არტრიალებს და რამე? ოკეი, ოკეი. ამას მაშინ მარტივად გავივლით. არ არის პრობლემა. ჩიკპოინტი რა გეხოცები. ახლოს ხარ პორტაციის კარტან. სო, მე მგონი პირველ ლეველს ვამთავრებთ. ვაი მე აქ არ წავაგო, ვაი მე აქ არ წავაგო. ვა, ჩემი კაი. გავიარე. ჩიკპოინტი. მადლობა. მადლობა ხალხო. ჩიკპოინტამდე მივედი, ძლივს პირველ ლეველს ვერ გავდიო, რა დებილი ვარ. მერე თუ მივიდეთ მეორე ლეველამდე და მეტი არაფერი არ მინდა. და მინდა რომ არხიც გამოიწეროთ, აი ეგეც მინდა, რატომაც არა. სო. მე მგონი ვამთავრებ. მე მგონი ვამთავრებ. დავაი. ვაი მე დასრულია. ვაი მე რა კაია. ვაი მე რა კაია. მოკლედ ხალხო, პირველი ლეველი ძალიან მარტივად გავიარე, როგორც ნახეთ. ვაი მე ორი კოინი ავიღე. ამიტომ ხალხო, თუ გინდათ გაგზელება ნელა ზვიადის იმენა ლაიქები მივაყაროთ ამ ვიდეოს, ასევე კომენტარებს დავწეროთ. არხიც გამოიწეროთ, მოკლედ წავედი მე, მოკვდი ჩემი კაი. ბაკა.